წარმომადგენელთან საღამოში დავისე ბატონ დავით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. Პირველ რიგში ბუნებრივია ამინდა ვიკითხო, როგორი ამინდა ბათუმში ბუნებრივია პოლიტიკურ ამინდს გულისხმობ. Მოგესალმებით. Ამინდი კარგია დამსვენებლისთვის და იწყება პოლიტიკური სეზონისთვის მზადება ბათუმში, აჭარაში, ბათუმში რესპუბლიკელებმა მეორე პოლიტიკური ფრონტი გავხსენით. Ჩვენ მივაქციეთ განსაკუთრებული ყურადღება, რომ პარლამენტის არჩევნების გარდა აჭარის უმაღლესი საბჭოს არჩევნებია 8 ოქტომბერს. Ჯერჯერობით არანაირი გამოხმაურება მე არ მაქვს არც ნაციონალური მოძრაობის სიის პირველი ნომრისგან, ბატონი ვარშალომიძისგან, რომ დებატებში კაიხანია გამოწვეული მიხავს და სადმე გამოჩნდება მაჟორიტარულობში სამწუხაროდ კენს არ იხრის. Arc cartului ოცნების სიის პირველი ნომრისგან მათ ჯერჯერობით გაურკვევლობა აქვთ დიდი, ისე როგორც მთელი ქვეყნის მასშტაბით, ჯერ არ გამოცხადებულა და არ ვიცი ვინ იქნება მათი კამპანიის ლიდერი აქ, თუ იქნება პატარაძე, მთავრობის ახალი თავმჯდომარე საინტერესო იქნება მასთან პოლიტიკურ თემებზე გაბაასება და არა მარტო რკინიგზის სადგურის ფონზე მისი ლაპარაკი ან რაღაცების მშენებლობა. Politicuri თანამდებობა აჭარის მთავრობის ხელმძღვანელობა, ქართული ოცნების ლიდერობა აჭარაში და არა სამეურნეო მუშაკობა. Ეხლა რაც შეეხება მთლიანად ქვეყნის მასშტაბით რესპუბლიკური პარტიის მზადებას, ჩვენ სერიოზულად ვემზადებით საპარლამენტო არჩევნებისთვისაც ბუნებრივია და არა მარტო თბილისში და ბათუმში, არამედ ყველა რეგიონში. Ჩვენ ძალიან კვალიფიციური ახალგაზრდები, რომელსაც უკვე საკმაოდ დიდი სტაჟი 10-12 წელი აქვს გატარებული რესპუბლიკურ პარტიაში და 7 ნოემბერის გამოვლილი აქვს და ბათუმში სხვა შორის 8 ნოემბერს, როცა უნივერსიტეტში შევარდნენ ნაციონალები, ისე 2009 წლის გაზაფხულის მოვლენები, 10 რესპუბლიკელი იყო დაპატიმრებული და ესე მოუხვები და 2012 წელს ჩვენ არ გითხოვია ბიძინა ივანიშვილისთვის მიგვიღე ბლოკში, ბიძინა ივანიშვილმა დაგვასახელა პირველ რიგში რესპუბლიკურ პარტიასთან ერთად მინდა სააკაშვილის დამარცხება. Gurjanში რესპუბლიკელებიდან კენს იხრის ზვიად ყირალაშვილი, რომელიც საქართველოს თავმჯდომარის მოადგილეა, რომელიც ქალა გურჯაანის მაჟორიტარია, 7-ვე უბანი მოგებული აქვს 2014 წელს, მიუხედავად ეგრეთ წოდებული 42 ნომრებისა, რომელსაც ქართული ოცნება ხშირად იყენებდა რესპუბლიკელი კანდიდატების წინააღმდეგ. ჩვენი ახალგაზრდები უკვე საკმაო პარტიული სტაჟის მქონენი, ყავს ისანშიც, ყავს სამგორშიც, ისანში გიორგი რაზმაძე არის, სამგორში ლადო ქვიტაშვილია. Ჩვენ განსაკუთრებულ ყურადღებას ვაქცევთ იმას, მე ინგა გრიგოლიასთან ჩართვაშიც აღნიშნე ეს, რომ ახალქალაქში რესპუბლიკელი კანდიდატი აშო სარიანი არის ფავორიტი, განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც პაატა ბურჭულაძის პარტიის წარმომადგენელმა კანდიდატმა მოხსნა მისი კანდიდატურა და პრაქტიკულად მთელი ის გუნდი ახლა მხარს დაუჭერს რესპუბლიკელ კანდიდატს რესპუბლიკური პარტიის ახალქალაქის ორგანიზაციის. ბატონ დავით, მე მაინტერესებს თქვენი ოპტიმიზმი, რომელსაც ახლა თქვენ გვიზიარებთ, ეფუძნება კონკრეტულ მოცემულობას, თუმცა ამაზე არ მეტყველებს მაინცა და მაინც საიმედო კვლევის შედეგები, საიმედოდ არ ჩანს თქვენთვის რესპუბლიკური პარტიისთვის. თქვენ ფიქრობთ რაიმე კონკრეტული სტრატეგიის განხორციელებას და გაქვთ თუ არა მოფიქრებული რაიმე ისეთი კონკრეტული, რაც გაგიზრდით რეიტინგს, თუ მაინც ფიქრობთ, რომ ეს რეიტინგი შესაძლოა მაინც იმ პერიოდის იყოს, როდესაც თქვენ ოცნების ნაწილი იყავით და ახლა რაიმე შეიცვალოს? აი, რისი იმედი გაქვთ ამ რიცხვების გაუმჯობესების თვალსაზრისით? Თქვენ ალბათ გულისხმობთ იმ ორგანიზაციას, რომელიც ადრე გერმაულად ითვლებოდა, ახლა გერმაულ ამერიკული დაარქვეს, რომელმაც 2012 წელს არჩევნების წინ ჩაატარა კვლევა და ნაციონალურ მოძრაობას უწინასწარმეტ ყველა გამარჯვება. ასე რომ იმ კვლევით, მაგ ორგანიზაციის მიერ ჩატარებული კვლევით, ნაციონალურ მოძრაობა, ქართული ოცნება და 1/3 თითქოს არ პასუხობდა, ის ძალიან აცდა არჩევნების შედეგებს. 45% აიღო კოალიციამ და 40% აიღო ნაციონალურ მოძრაობამ. იმ კვლევით კი ნაციონალურ მოძრაობა იგებდა თითქოს. ეს პროპაგანდა, ეს კვლევა არ არის. რეალური შედეგები იქნება 8 ოქტომბერს.
Arcerti organizații smir chatare buliculevebi. Principii, ce raime ședex, verbi chueneps, chuenu curent proceseps, da hatuna samnizem, da uitschet batumși, chueni campania, chuen aciari subagle sapcioși, hvela olci gvecoleba chueni candidati, chuen amisfizm, zad vart, da chueni candidatebi, arian kvalificiuri candidatebi, politikis candidatebi. Huloși, Șoahevsa da, Kedaši, Raul Paksadzea, ce-i candidati, Romelis, Zalian Magali Rangis, Ekimia, Magram, Ekimo Bizgamok Eararis, candidati. Oriatas Hut, Oriatas Terpesvevši, Hulos organizații, Sespulkuri Partis, organizații, Schemzvan Eliho, Oriatas Švidicelis, Aticelis, Oriatas Hracelis, Miz Zugze Gadaiera, Hulos organizație, Mamito Marisis, ce-i candidati. Ban Marto Ekimova Kiarici, sa medicino, politica Cicis, ce-i Ekime Viza, sportsmene Viz, Cinahdegi Kiarava, sportis politica Tuaricis, mașina unda parlamentului. Reglament și tu verga Erkleva, mașina unda parlamentului. Ekima, Ekimo Bizgarda, politicis, Anabana Tuaricis, Asetevis, Mimart Aris, ce-i damoki de buleba, Zalian Kvetri, amitomat suambom, ce-i dom, Vincunda Ihos, Tvad, Ihri Cernavetski, Kens Kobuleci, tu, Arihri Cernavetski, Kens Kobuleci, Amis, Miuheda, Sakartvelos, parlamentului. Republicii, partii, Sarajevo, Comisie, Stavjova, 300 Džinčaradze, i Hriskenš, da i Saris Jesemis, profesori. Anu, čven gamaudivart, kvalificiuri, profesiuli, politikuri kadrebit. Kartuli ocneba, erekeba politikas parlamentidan, ačari sumaglei sapčodan, amitomac, aeseti, vitareba guav, čven zugdičit, zalian seriozul politikur bzolas gavvartavt, da, kula ari, hotina fidașevi časuli, Gheorghe, Toduas, da, Sahmarevla, Zugdici, Xagrebulos, Adgilis Gamotavi, Suplebulia, Imazec, Vipikrept, Aserum, Gampenilo, Baris, Zalian, Didi, Republica Lebis. Republica Lebis, Gamgeblis, Arcevnepši, Mivikrept, Vansileobas, Haragaușic, da, Ciaturașic, Sada, Čuenic, Armatebuli, Bokmedi, majoritare Biaria, Noda Rebanoize, Haragaul, Bagdači, da, mici concurenti Aris, Haragaulis, Gamgebeli, Vera Pezda i Kvehnis Mainda Mainz, da, Ciaturași, Malhasa, Ertel, Romel, sau Keteso, majoritarat Aris, da, Sahelebuli, Ertel, Tikulevis, Mier, Kvelaze popularul, majoritarat, Romel, Bac, Šedzlo, da, Celica, Dahevriani, Šromi, Šedegat, Mosak Rebeli, Dahlev, da, 8 milion, 8 milion na Hevari, Hovec Liurat, Moutana, Ciaturis, Biudžec, da, S, Ciaturis, Adgilobrivi, Biudžetis, Dahlev, 40% am dia, etme same dia, 40% dia, Asenom, Čveni, Čven, Carma, Matebule bivart. Vakta Khmalaze imolk shikhris kens didubeshi. Saidanats is majoritaria. Nakho Zaza Papuashvili, rato unda ikhos didubelebisvis upro kvalifitsiuri parlamentari, vidre aris Vakta Khmalaze. Dato Usupashvili imave olk shikhris kens saburtaloze, sadats ikhrida. Kens, Didi Olkia, Saburtaloz, da, Ikaris, Nato Zurabishvili, Levan Berzenishvili, Vaki Saburtalozi aris, Vaki Solki Kvijekla, Važas Kvartlevs, Nucu Bizez, da, Tamar Hidašeli, Didi Gomši aris, da, vicim, tac vindaze, Tamar Korzaia, seriozuli šemat genlobit gavdivar, čve, kvela majorita, zverčam otrit, Uahles Hanepši, Ikneba, Esambebi, čvengan, Kutaiši, Tuki vinme ibrzviz, amdenic liz ganmalubaši, ai am gada rebili helisu plebici în arde. Cristian Democrate bis candidat Iho Romeli Sehla, Orieta Stormeci, da bis Evri Iho, Romeli Sehla, bato in duali Kutaisi Sakrebulos sau și domnaria. Dato Katamaze Ihris Švenzgan, Kens Kutaisi, Romeli Sulev Zvis, ai am gada rebil, gada saheb, Pormis, Șemțulel, da, Peri Șemțulel, Adavianes, Isari, Republica Lide, Ebzuis, Rogoț, Republica Lide, Șven, Beurni, Vart, Ganați, Lebuli, Zesta Ponci, Tina Hidașelis, concurenti, Vinaris, Cartul Ioț Nebidan, Vici, Goni, Porumul Ițarmom al Lobis, am dehas o porum de la Tuistovdit, Șalva Kiknarovice, Nahot, Șven, Zadvard, Gaumartot, Zola, Hvelgan, Sakartvelos, Hvela regionși, da, am vitareba și Radkvaunda, Republica de Zgvarps, Sarmate Bisimene. Da, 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 da. Zalian Kargat, Vici, tendenția Zgznob, Ulze Helig, Vici Ras, Čuen Vici, Tom, Republica Partia Sarmate Resursi, Republica Partia Arism Zardi, Ajam Sarčeno, Procesi, Davitulit, Davitulit, Vauctombers, Sadjaro, Čuen Vici,
რომ ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა ერთმანეთისგან ქნიან მტრის ხაზს და ერთმანეთის პარტნიორები არიან. წარღვნამდელი პოლიტიკა, ივანიშვილის და სააკაშვილის წარღვნამდელი პოლიტიკა, შევარდაძის და აბაშიძის მეოცე საუკუნის ბოლოს, რომ იყო ისეთი და ამთავრდა მეოცე საუკუნე და მეორე ათასწლეული, მესამე ათასწლეულში ვართ, მეგობრებო. ქართული პოლიტიკა მესამე ათასწლეულშია და რესპუბლიკელები მესამე ათასწლეულში ვართ. რესპუბლიკელები წინ ვიყურებით. ჩვენ ვართ წარსულის ფონე, მომავლის პარტია. ჩვენ არ ვართ წარსულში დარჩენილი, არც სააკაშვილის, რომელიც ოდეს გუბერნატორია, და არც ივანიშვილის, რომელმაც სამწუხაროდ შევარდაძის არ იყოს, ვერ შექმნა პარტია და არის ისევ და ისევ რაღაცა პოსაბჭოთა არაკვალიფიციური, არაპოლიტიკური წარმომავლობის ადამიანების პარტია. ბატონ დავით, ჩვენ არ დაგვემართება ესეთი რამ, რომ გოდერძი ბუკია დავასახელოთ, მერე მოხსნა და იმავე დღეს დავასახელოთ ვთქვათ, რომელიმე სხვა კანდიდატი, იქნებავთ ხულოში და იქნებავთ ქვემო ქართლში, იგივე წარმომავლობის. გასაჩვენებს ბუკიას ტუტოვებდნენ ოქრიაშვილს. ისიც იყო ერთი შევარდაძესთან, სააკაშვილთან და ივანიშვილთან და მეორეს. ერთი გაუშვეს, მეორე დააწინაურეს. ბატონ დავით, კითხვას დავსვავ, თუ შეიძლება. თქვენ განსაკუთრებულ აქცენტს აკეთებთ კვალიფიციურობაზე. გასაგებია თქვენი სლოგანიც, უკან გაქვთ, გავთავისუფლდეთ. თუმცა მე მაინტერესებს, რა ნივთიერი, ასე ვთქვათ, ხელშესახები გეკნებათ ამომრჩევლისთვის შეთავაზება? ეს შეთავაზებები არის იმ კატეგორიის ამომრჩევლისთვის, ვინც იყო თქვენიანი და სტაბილურად თქვენი ამომრჩეველი და ვინც ცოტა დაიბნა ბოლო წუთამდე თქვენი ოცნებასთან ყოფნის გამო? თუ ეს შეთავაზება არის მათთვისაც, ვინც შეიძლება სხვაგან იყო და მათი გადმობირებისთვის ცდილობთ, ახლა გაქვთ მცდელობები და კიდევ დაგეგმილი კონკრეტული აქტივობები. მაინტერესებს, კვალიფიციურობთ, აი დეკლარირებულად, რასაც თქვენ გვიყვებით, ეს გასაგებია, მაგრამ ამის გარდა, აი დაპირებების ფონზე, იმ დაპირებების საპირწონეთ, რასაც თქვენი კონკურენტები გასცემენ, კონკრეტიკას რას მიიღებს მეც ამომრჩეველი? უვიზო მიმოსვლას მიიღებს შენგენის ზონაში და რესპუბლიკელების წვლილი არის ძალიან მაღალი ამაში. ამას გარდა, ჩვენ რო ვამბობთ, რომ გავთავისუფლდეთ თვალთვალისაგან, ODR-ებისაგან, რესპუბლიკელებს გვაქვს სათქმელი, იმიტომ ვახტანგ ხმალაძის კანონპროექტი იყო, რომელიც ეკა ბესელიას სახელით შემოსული სინამდვილეში იზორიას თვალთვალის კანონპროექტის წინააღმდეგ რესპუბლიკურმა პარტიამ შემოიტანა, 61 ხმა მივიღეთ, მეტი ვერა, მაგრამ საკონსტიტუციომ გააუქმა ის და ეხლა მაინც ჩვენი პოზიციები არის სწორედ საფუძველი ეშენგეხებას მიდგომებისა და მომავალ პარლამენტში იმედია ჩვენ მივიღებთ ნორმალურ კანონს. ჩვენ გავაუქმეთ კანონი, გავაქრეთ კანონიდან ODR-ები და ვახტანგ ხმალაძის და თამარ კოძაიას და დათო უსუფაშვილის დამსახურება ამაში განსაკუთრებულია და ჩვენ უნდა გავაქროთ ის პრაქტიკიდანაც. ჩვენ უნდა გავთავისუფლდეთ არახუმანირი ნარკოპოლიტიკისგან. ნახეთ, გადახედეთ კენჭისყრის შედეგებს. ვინც ლაპარაკობდა ამაზე, ისინი სხდომას არ ესწრებოდნენ და 7-8 რესპუბლიკელი აძლევდა ხმას სწორედ არახუმანური ნარკოპოლიტიკის საწინააღმდეგო კანონპროექტებს. ჩვენ ახლა ამას უფრო სისტემურად უყურებთ. ჩვენ უნდა გავთავისუფლდეთ რუსეთის ოკუპაციისგან. ჩვენ უნდა გავთავისუფლდეთ მათ შორის არაფორმალური სტილისგან, მართველობის არაფორმალური სტილისგან. დეპერსონალიზაცია, ეს თქვა რესპუბლიკურმა პარტიამ 2014 წლის 26 ოქტომბერს, როცა ჩვენ განცხადება გამოაქვეყნეთ. ევროპული ან თემატური კოალიცია, ტექნიკური კოალიცია. ჩვენ ვამბობდით კოალიცია არჩევნებამდე და ან არჩევნების შემდეგ. ახლა ვართ ამ სტადიაში. კოალიცია არჩევნების შემდეგ, კოალიციური ხელისუფლება, სადაც რესპუბლიკელები მზად ვართ მივიღოთ ამაში ჩამის ფორმირებაში მონაწილეობა, იქნება მაღალი ალბათობით 2016 წლის არჩევნების შედეგი. 2012 წელს ბიზინა ივანიშვილმა შექმნა მრავალპარტიული პოლუსი სააკაშვილის ერთპარტიული ავტორიტარული რეჟიმის წინააღმდეგ. სამწუხაროდ გაიმარჯვა. ჩვენთან ერთად გაიმარჯვა სამწუხაროდ ბიზინა ივანიშვილი. მისიამ მაღალი სტანდარტის შემძლე ვერ აღმოჩნდა, მან ვერ ატარა მისი ლოდი. მან ვერ ატარა, ის დაიღალა და ეს ლოდი მათ ჩამოუგორდა.
ის არ აღმოჩნდა სიძიფეს შრომის შემძრე და ეხლა 2016 წლის 8 ოქტომბრის არჩევნებისთვის ივანიშვილი კვირიკაშვილის ქართული ოცნება არის ისეთივე წარსული, ისეთივე დასაძლევი, ისეთივე ერთპარტიულობის მოსურნე და ვერშემძრე დარწმუნებული ვარ, როგორც სააკაშვილი ჩვენ დავძლიეთ წარსული სააკაშვილის ხელისუფლებით, ჩვენ დავძლევთ ერთპარტიულ მართველობას ქართული ოცნებისას. Რა არის ეს? Რა მაჟორიტარები ხართ? 2-3-4 ადამიანის დიპლომები გვიჩვენეს, ჩამოგვიტარეს დიპლომები თოჯინებივით. Იმ ადამიანებში კარგი დეპუტატებიც იქნებიან, მაგრამ ყველა არ იქნება კარგი. ისინი იქნებიან დიდ უმცირესობაში. Დიდ უმცირესობაში კარგი დიპლომიანი ადამიანები ქართული ოცნებიდან იქნებიან მოთანამშრომლე, ასევე კარგ დიპლომიან კვალიფიციურ დეპუტატებთან, რომელთაც უკვე გამოცდილება აქვს რესპუბლიკური პარტიიდან, თანამშრომლობაში იქნებიან ასევე სხვა პარტიებიდან, მაგრამ მათი ერთი ნაწილი იქნება ისევე ჩართული მედროვეობაში. ერთმა უკვე დაიწყო ჩემთან სამწუხაროდ, უკვე დაიწყო და მათი აბსოლუტური უმრავლესობა იქნება გათქვეფილი ხელის მიმჭერი, თითის მიმჭერი საბჭოთა, პოსტსაბჭოთა შევარდნაძე აბაშიძის წარმომავლობის მაჟორიტარებისგან. ნახეთ რა ხალხი დაასახელეს, რომელ რეგიონსაც გნებავთ ხელი დადეთ. ბათუმში ვარ, ბათუმში გელაპარაკებთ. Რომელი ხელისუფლებაც იყო, იმ ხელისუფლების კანდიდატი და ფავორიტი იყო ბატონი ვახტანგაძე, რომელიც გადასარევი მოჭიდავია მსოფლიო ჩემპიონია. Მაგრამ იყო აბაშიძე, იყო აბაშიძის მომხრე, მოვიდა სააკაშვილი 2008 წელს, იყო მისი მომხრე მისიაში. Არის ახლა ქართული ოცნება, არის ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი, შემი კონკურენტი არ არის, სხვა ოლქშია, გია მასალკინის ოლქშია, სადაც რაღაც მასალკინი კენჭში ხრის საქართველოს აჭარის უმაღლეს საბჭოში, ის იხრის კენჭში. Baton David. Საქართველოს პარლამენტში, როგორც ვახსოვს. Baton David, აი ფინალში, ჩვენ ფინალში ვართ. წარმომავლობის პოსტსაბჭოთა წარმომავლობის მოჭიდავეები, იცი რა, ოლიმპიური ჩემპიონები გვყავდათ პარლამენტში. Და ბოლო-ბოლო ლერი ხაბელოვის კლასი გაცილებით მაღალია. მას სპორტის პოლიტიკაც ესმის, მარტო ოლიმპიური ჩემპიონი არ არის. Იგივე შემიძლია ვთქვა შოთა ხაბარელზე. Მაგრამ არ შემიძლია იგივე ვთქვა არცერთ ახლად წარმოჩენილ შემოთავაზებულ კანდიდატზე, სხვადასხვა რაღაცა პროფესიის კანდიდატზე, რომელთაც საკრებულოშიც, არასამთავრობო სექტორშიც, არსაც მედიაში, საჯარო სივრცეში არ გაუვლიათ პრაქტიკ, ჩვენ არ ვიცით. Მე ვიცი, რომ კარგად გულშემატკივრობდი ლევან კობიაშვილს. Მე არ ვიცი პირდაპირ პარლამენტში ის როგორი იქნება. Და თან ბოლო-ბოლო ეს არ არის სამწუხაროდ, ჩვენ ოლიმპიური ჩემპიონები მაინც ვყავდა. ეს სპორტსმენები არ არიან ქართული სპორტის დიდებისთვის მომტანი. კარგი ადამიანები არიან, კარგად გულშემატკივრობდით, მაგრამ ქართული სპორტის კორიფეები არ არიან. ბიძინა ივანიშვილს ყავდა ლაშქარი, სადაც იყვნენ მეცნიერების, სპორტის კორიფეები, რომლებმაც პოლიტიკა არ იცოდნენ, ზოგმა ისწავლა, უფრო მეტმა ვერ ისწავლა. 2016 წლის ბიძინა ივანიშვილს ყავს საშუალო რანგის, საშუალო კლასის ვერ გამხარებელი ქართველი ხალხის ადამიანები, კარგები, რომელსაც გულშემატკივრობდით, მაგრამ არა ჩემპიონები. დაიცალა ჩემპიონებისგან ქართული ოცნება, დაცლილია ჩემპიონებისგან ნაციონალური მოძრაობა, ჩემპიონები არიან სხვა პარტიებში, რესპუბლიკურშიც და სხვა პარტიებშიც. ამ მომშველი აი ამ სხვა პარტიების მიმართ იქნება ორიენტირებული. სულიად კაფი არის წარსული და დღევანდელობა ორივე დაძლეული და დასაძლევია. ნაციონალური მოძრაობაც და ქართული ოცნებაზე გამოვიდნენ დებატებზე. უსუფაშვილმა მიმართა კვირიკაშვილი, სად არის კვირიკაშვილი? დაუჯდეს დებატებში, დაუჯდეს დებატებში უსუფაშვილს, ისე როგორც ბაქრაძე. მეც მიმართე ვარშალოვიძეს აჭარაში და ვინც იქნება ქართული ოცნება, დაამიჯდეს დებატებში. ჩვენ მზად ვართ კვალიფიციური კამათისთვის და ისინი არ არიან მზად. დიდი მადლობა, ბატონ დავით. უკანა მხრიდან შეგვიძლია. ჩვენ ვაპირებთ გამომჩენილი სიმედაც. დიდი მადლობა, მე ამიტომაც ვეღარ ვსაუბრობ დამატებით შეკითხვებს. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილი ამით ამოწურულია. გიორგი ვაშაძე სახელმწიფო ხალხისთვის ბატონ ბურჭულაძის ფრონტიდან იქნება ჩვენი შემდეგი სტუმარი დროებით. საღამოს ეთერის სპონსორია უზენიტის ტრეველი. მთელი საბერძნეთი ხუთ თვენთვის.